არც არასოდეს არ ყოფილა ჩემი მიზანი გაერთიანება. ერთხელაც სამუდამოდ უნდა ვთქვა, რომ გაერთიანება ნიშნავს, რომ ჩვენ ვამზადებთ მომავლისთვის კიდევ ერთხელ ერთპარტიულ მმართველობას. მე მგონი გვეყოფა. მე არ ვიცი რას საუბრობს სალომე ზურაბიშვილი. სიმართლე გითხრათ, დიდი ინტერესიც არ მაქვს რას საუბრობს ეს ადამიანი. აღარ არის პრეზიდენტი, ხო? ანუ ის არ არის ამ თანამდებობაზე დღეს. შესაბამისად, დღეის მდგომარეობით ეს ადამიანი ჩემთვის არ არის საინტერესო. სალომე ზურაბიშვილი არის ოპოზიციის ყველაზე დიდი შეცდომა და მასზე იმედების დამყარება, ნუ ვინც ოდნავ აზროვნებს, უკვე ხვდება, რომ იყო არაადეკვატური. რამეზე შეათანხმა ოპოზიცია? აი იმ საკითხებზე, რაც მე ჩამოგითვალეთ ახლა, რამეში შეთანხმება არის, ანუ ნა. რამეს მოაბა ამ ქალმა თავი? რამდენი პროექტი დაიწყო, იმდენი ჩააფლავა. არ არის ასე? თუ რამე ვალი გვაქვს ამ ქალის, რომელიც ახლა ეცნობა თავის სამშობლოს. თევზის ძვალი გამეჩხირა. ხმა არა მაქვს, ვერ ვთქვი მეტი. არ არის სალომე ზურაბიშვილი ჩვენი პრეზიდენტი.